It's okay, it's okay. Okay, ready? Yeah. Lasha, silver medal, how do you feel? ხო, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი არის ის, რომ ქართული ფინალი შედგა და ქართველი გულშემატკივარი უზომოდ ბედნიერი არის დღეს და მთელი გულით ულოცავ ლუკა მაისურაძეს ამ გამარჯვებას. მე აქ როგორც მედლისთვის ვიყავი, სხვა მედალი არ განიხილებოდა, მაგრამ ღმერთს მადლობა იმისთვის, რაც მომცა დღეს. Fight with a compatriot from the national team. After the fight, we saw each other when you step out of the mat. He hugged you. How important was that for you and what did he say to you? ანუ მილოცვით შემოვიფარგლეთ რა იმ მომენტში და საქებარი სიტყვები რა, სხვა ისეთი განსაკუთრებული არაფერი.